დღეს ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო შეხვედრა, სადაც ჩვენ ვისაუბრებთ ერთიანი სკოლის მოდელზე, ბულინგის წინააღმდეგ და ასევე კრიმინალური სუბკულტურის წინააღმდეგ. Այս օրգունենք ակտիվ շատ հետաքրքիր, որը կլինի բուլինգի թերապևտիկ եւ ունենանք շատ հետաքրքիր անալիզներ։ Դա ասեւե ჩვენ գեղնեբա պրակտիկული սավարդիշո նույնպես ունենան պրակտիկ աշխատանքներ, որը դուք պիտի կատարեք։ Սադաց ჩვენ მოგეცემა საშუალება ჩვენი ტრენინგ სახელმძღვანელოს გამოყენებით, որտեղ դուք հնարավորություն ունենաք մեր ტრენინგ նյութը օգտագործելով დაგეგმოთ ჩვენთვის საჭირო ღონისძიებები თქვენი სკოლაში. Ծրագրեք ձեզ համար համապատասխան եւ անհրաժեշտ. Ჩვენ შეხვედრა, მე ამას შეხვედრას დავარქმევი, ანუ ლექცია არ არის ეს, ანუ რო სამუშაო შეხვედრას დავარქმევი. ეს ამველი ჭიშტ კამბანელ ոչ թե ლექცია, ალ ჰანდიბუმ, աշխատանքային ჰანდიბუმ. იქნება ინტერაქტიული ფასიათი და თქვენი ჩართულობა არის максимаლურად მისასალმებელი. Ունენა ინტერაქტიულ ფორმატ եւ ძერ მასნაკწიონა შოთ კარგობელი. ამიტომ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ შემაწყვეტინოთ, დამიშვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. Ჩვენ համապատասխան հարցով դուք կարող եք իհարկե հարց տալ ընդհատել ինձ։ Դա ვიყოთ გახსნილები եւ մաքսիմալ բաց լինենք։ Բევრი რამე არის, რაც თქვენ, რასაც ჩვენ დღეს განვიხილავთ, რაც უკვე თქვენ შეიძლება განაკეთები გაგკიდეთ და ეს თქვენი ცოდნა და გამოცდილება ჩვენთვისაც და კოლეგებისთვისაც იქნება ძალიან საინტერესო. Իհարկե դուք ունեք շատ մեծ փորձ, որը մեզ համար նույնպես կարևոր կլինի, եթե մենք փոխանակենք փորձով։ Դա პირველი მე მინდა დავიწყო კითხვით, რა არის სკოლა თქვენთვის? რას ფიქრობ, რას უნდა წარმოადგენდეს სკოლა და თქვენთვის რა არის სკოლა? Առաջինը ինչ ուզում եմ հարցնել, ինչ է դպրոցը ձեր համար, ինչ եք պատկերացնում եւ ինչպես եք ընդունում այս հարցը։ Այսօր ես ամրովի ձալի ցայնտերեսը ի՞նչու արիս սկոլա մասսաժիստիս, դա իրադեր չեմքույս, ամիցի արիս մեորե սախլի շեիձլեբա ի՞նչպես, այդալի անիշնովանի ադգիլի սախլի շեմդեք, ոջախի շեմդեք, სადაც ჩვენ დადით დროს ვატარებთ და ჩვენ ფიქრობ ძალიან საჭირო საქმეს ვაკეთებთ ჩვენი. ეს ჩემი განსახლებაა. მადლობა დიდი. კიდევ ვისაუბრებ სულელი რომ დააფიქსიროთ თავს. კიდევ უნდა ექსპორტერ მეგან სამფუძო. პატასხანეთ. დიახ. გამოგძელებ ჩემი კოლეგის ხაზს, ნამდვილად სკოლა ჩემთვისაც ასოცირდება სახლად და ეს არ არის ჩემგან პირველი თქმა ამისა, ბავშვებსაც ხშირად მეუბნებით ხოლმე, რომ აი თუ არ ჩავდგი ძილი საათებს, ის მკვდარი ესე ჭალებში ჩავდა საათებია, ხო ფაქტიურად ყველგან ვარ და ამავე დროს არ არის. სკოლაში და სახლში ვარ თანაბრად, იქნებ უფრო მეტყავს სკოლაში, ვიდრე სახლში, იმიტომ რომ სკოლის გარეთი ქუჩა, აი სხვადასხვა დაწესებულებები და ასე შემდეგ და სკოლაში უფრო დიდხანს ვიწევთ ყოფნა ჩვენს ბავშვებსაც და აქედან გამომდინარე ეს ადგილია, სადაც ჩვენ ვართ აბსოლუტურად გახსნილები და მზაობა გვაქვს იმისა, რომ წამოვიყოთ იქიდან ის, რისთვისაც ნამდვილად მივდივართ. ცოტა განათლება, ერთ-ერთ სიყვარული, კომუნიკაბელობა და ასე შემდეგ. მადლობა. აბსოლუტურად გეთანხმებით. კიდევ ვის აქვს? სკოლა არის საგანმანათლებლო დაწესებულება, სადაც ბავშვები იღებენ განათლებას, სადაც ისწავლება მოქალაქე, ასე ვთქვათ, რომელიც უნდა პასუხობდეს თანამედროვე ყველა პრობლემას და გამოწვევას. შესაბამისად, სკოლა არის ეს დაწესებულება, სადაც ერთიანდება ყველა ერთად, როგორც არის ბავშვი, მშობელი, საზოგადოება, თემი და თანამედროვე ცხოვრება, ასე ვთქვათ, რომ დავაჯგუფოთ ყველა ერთად, ასე რომ ვთქვათ, მოკლედ. მადლობა, აბსოლუტურად
მართალი მზადდება სულელა, ანუ ამ კითხვას სწორი პასუხი არ აქვს. ყველა პასუხი არის ხარცე ჩუნი მი ჯიშტ პატასხან, ბოლორით კარციკა შათ ჯიშტეშ. აქ არის მოცემული ერთ-ერთი განმარტება, თუ შეიძლება რომ თავმოთ. დიახ. Բացի կրթությունից դպրոցը մեզ համար սոցիալական, էմոցիական և ֆիզիկական կրթության անկյուն է։ Անու սկոլը արիս ադգիլի, ռած խելազ է նուշնելովանի արի, սադաց բավուշվի իրվելա թիցխեպս ինտերակցիաս սազոգադոյպաստա� Ամտա պրոցը հենց այնտեղն է, որտեղ երեխան առաջի անգամ անձնական փորձով սկսում է զարգանալ և որև է գիտելիք ձերկբերել բոլոր որորդ։ Դա ռոգործ ծերսի ուծխո սոցիումշ։ Եվ իհարկ է այս իրան համար անձանոտ միջավայր է, անձանոտ սոցիում է։ Սորետ ամ ախալ սոցիումշի սատաց բավուշի ինտերակցիաս ինտերակցիաս ումնիշնելով անեսի արիս միսի ինդիվիդուալիզմիս դանախում։ Եվ շատ կարևոր է, որտեղ երեխան նոր է սկսում ինչ ինտերակցիան զարգանալը ձերկբերել, շատ կարևոր է, որ իրան անձնական ձերկբերումները պահպանել, իրան ինդիվիդուալնեստը պահպանել։ Եմի կամրով ունավ ուես մոտ ես կարգատրով, բավուշի մոտիս ուջախի դա, սատաց իս խելաս ուղղարիս, խոր, սատաց միստույս կոնֆորտուլի գարեմուարիս շեքնիլի դա, ուծեպ խտեպա ախալ սոցիումշի, ախալ գարեմուշի, սատաց մարսուծայուս կոնկուրենցիա, Մեկ պիտի հասկանանք և ընդունենք, որ երեխան գալիս է այն տեղից, այսինքն ընտանիքից, որտեղ նրան բոլորը սիրում են։ Եվ ընկնում է մի այնպիսի միջավայր, որտեղ կարող է իրան որևէ հարցով չսիրեն։ Դա զոգբավուշ կիրտեմա գաղսնա, կարկողուլի դրով, իմիշտույսրով աղնիշնուլ սոցիումս շեհեգուս։ Եվ երեխաներից շատերին պահանջվում է համապատասխան ժամանակ կամ համապատասխան մեթոդ, որպեսի նրանք բացվեն և կարողանան լիարժեք անդամ զգալ իրանց։ Անալոգի ուր սիտուացիաս ուղթեմի տրոտեսած բավուշի էրդի սկոլի դան մեորեշի դադատիստա միշտույսած անալոգի ուրած զգավուսի պրոբլեմները շտեղա ծարմոյիքնում։ Նույն խնդրի առաջ ենք կանգնում, երբ որ մի դպրոցից երեխան տեղափոխվում է մյուս դպրոց և կարող է նույն խնդրի առաջ կանգնում։ Ուկ է չամոկալի բեպուր սոցիումշի մոտիս ախալի ինդիվիդի, բաց իծվևս ուրդիերթովերպիս գատաց խոբաս, ախալի էմոցիատա ճաճուշ չամոկալի բեպաս դա ասիշին։ Արդեն կազմավորված սոցիումի մեջ մտնում է նոր անդամը և իր կողմից կարող է սա լինի էմոցիոնալ կամ ուրիշ խնդիրների առաջ կանգնում։ Ամիտոմ ակ սորատ ումնիշնելով անեսի արիս մաստավլեպլիս ռով։ Եվ այստեղ շատ կարևոր և մենձ է ինչի դերերը։ Մաստավլեպլմա ունդա աղմուաչինոս դա ուզմիվար կրձնովտես թավիսի մոստավլիս պսիքոյեմոցիուր գոմարելուս։ Ուսուցիչ ամեն անգամ պիտի շատ ու շատ իր հետևի և զգա իր աշագերտների հոգեպես, հոգե վիճակը։ Ստորել ես արիս կանատրելուս Մինայիտան մաստավլեպելի շեիցելեպա իկոս թավիսի սագինց ուաղրեսատ պրոպեսիունալ ու դոնեզը ծոտն է։ Կարող է ուսուցիչ է լինի շատ լավ մասնագետ իր բոլորդում։ Մագրամ արեսնոտես դա վերի ազրեպտես ինդիվիդուալ Եվ կարող է չկարողանա արժեքավորի այն պահը, ինչպես զգա աշակերտի էմոցիոնալ և հոգեպես վիճակը։ Դա ասել եմ նուշնելով անի արիսում գավի ազրոտրում, մաստավլեպելի, կարգի մաստավլեպելի, այուցիլ է բլատում դա իխոս
Եվ մենք պիտի պետք է ընդունենք, որ լավ ուսուցիչը պիտի լինի աշակերտի լավ ընկերը։ Մե խար ասած თქვენ გეუბნები დაძმობული ვარ ეს თქვენ ძალიან კარგად იცით და გესმით. Իհարկե ես հիմա ինչ որ ասում եմ դուք շատ լավ գիտեք։ Убралот ჩვენ ხშირად ჯგუფის რაოდენობიდან გამომდინარე სხვადასხვა პრობლემატური ასპექტებიდან გამომდინარე, რაც ჩვენს გარშემო მიმდინარეობს, სათანადო ყურადღებას ყოველთვის ვერ მიჩენთო. Ուղակի մենք քանակից ելնելով խմբի քաղաքացիների քանակից ելնելով կարող է համապատասխան ժամանակ չկարողանանք տրամադրել յուրաքանչյուրին։ Դա արդ არის ეს გასაკვირი, აი მე ინტერესებს აი რამდენი ადამიანი ყავთ, რამდენი ბავშვი ყავთ თქვენ ჯგუფში ზოგადად, აი քანი აშაგეშტ ունეკ ამ მეგად დასარანო კამ ხმფი მეჯი სხვადასხვა კლასში სხვადასხვა რაოდენობის აი დაახლოებით აი თქვენ მაგაზი 20 მე ვარ ვასწავლე ორ სკოლაში რა თქმა უნდა სასწავლო მე საკათო და აქ არის 15-20 ბავშვი მაგრამ მინოჩინაში ვასწავლე სადაც ერთ ბავშვიანი საშუალოდ ალბათ 15 ბავშვი რო ავიღოთ 27 27 ხო აი მაგას ვამბობ ზუსტად რომ შეუძლებელია ის ხო თქვა ანხნარე რომ 27 ადამიანის 27 ინდივიდის ფსიქოემოციური მდგომარეობა მუდმივად იცოდე, ხო? მაგრამ აი სწორედ მასშტაბებლის ხელოვნება იმაში მდგომარეობს, რომ მან ამოიცნოს ყველაზე მოწყვლადი ჯგუფები. Եվ ուսուցչի հենց դերը դա է, որ նա պիտի կարողանա գտնի հենց այդ խնդրին։ Մասշտաբելի ունդա դակվիրտես ურთიერთობას არა ბავშვებს შორის არა მხოლოდ გაკვეთილის განმავლობაში, არამედ შეშვენებებზე. Ուսուցիչը պիտի հետևի շփման ձևին, աշակերտների շփումը ինչպես է ընթանում ոչ միայն դասի ժամանակ, այլ կլասգարեշե ակտիվობების դրոս, էքսկուրսիების դրոս, ինչպես էքսկուրսիաների եւ դա սխալոնի ձևების դրոս, რომლებიც სკოლაში տարდება, რომ გამოავლინოს ყველაზე მოწყვლადი ჯგუფები და მათზე გააკეთოს აქცენტირება. Որպեսի կարողանա հայտնաբերվի, հայտնաբերել այն խնդիրը եւ նրա վրա ակտիվ կարողանա ուշադրություն դարձնել։ Ակ არის ჩამოთვლილი როგორ ყალიბდება პიროვნება საზოგადოების ღირსეულ წევრად და რა ელემენტები ახდენენ ამაზე გავლენას. Թվարկածը ինչպես կարող է անձի վրա ազդեցություն ունենա եւ նրա ղիրսեւուլ ծևրդ աշխարհակավոր անդամ որպեսի կայանանա ինչ կետեր պիտի ուշադրություն դարձնեմ շոբլեբի ծնողները գարեմ ու միջավայրը գանաթլեբա գրթություն ղիրեբուլեբի արժեքները կոմունիկացիան հաղորդ արտակցությունը ծախալիսեբա արքեվա դրումը պարքեվա դրու մոտիվացիա եւ մոտիվիրեբանել մոտիվացնելը նրան այդ քո երաս դառնատեմտից գիտե քո ինչ կավելացնեիք այս ցուցակին aber wie pikrot քո երաս դառնատեմտից գիտե ან ვერსი არ არის სული. ვამპირობებში უსაფრთხო გარემო, იმიტომ რომ მე და კი ბატონო, უსაფრთხო გარემო. ურთიერთ პატივისცემა მიჭაბაი. ურთიერთ პატივისცემა. პატივისცემა. კი ბატონო, პატივისცემა. აი ძალიან საინტერესო ასპექტი წამოჭერდი თქვენ. მე დოსას ვცხოვრობ. ხო, დობა, კი ბატონო, დობა. ხო, სამწუხაროდ. ძალიან საინტერესო საკითხი წამოჭერით და მადლობა. ბავშვი უცხო გარემოში მოხვედრისას პირველი რასაც უნდა გრძნობდეს ეს არის ის რომ ის არის უსაფრთხო. Առաջი ჰანგამანკა, որը պիտի զգա երեխան, եթե մտնում է անծանոթ միջավայր, նա պիտի իրան ապահով զգա։ Դա უსაფრთხოებაში არეგულირდება მაინდამაინც ის რომ თქვა ჭურვები არ აცვლა თავზე ან ბომბებს, ხო? Եվ դա իհարկե չի նշանակում բառացիորեն, որ բომბաներ չպիտի ընկնեն գլխի։ Ու ես ունდა գնով դես რომ მას როგორც մինիմում ამ
საზოგადოებაში, ამ სოციუმში არ დაჩაგრავენ და ვის ნაკლოვან მხარეებზე არ გაამახვილებენ ყურადღებას. Գոնեպիտիս գավոր նրան չեն ճանշելու այդ միջավայրում եւ նրա թուրքերի կողմերի վրա չեն ծաղրել։ Ակեդան գամոմդինարը ուրիշնելովանեսի արիս շոբլեպտան կոմունիկացիա։ Դրա համար շատ կարևոր է նրա ծնողների հետ կոմունիկացիա կապ հաստատելը։ Դա բաուշերտան կոմունիկացիա կլաս գարիտ։ Մոծուրադ ջուրտան რა თქმა უნდა, ვისაც თქვენ გამოავლენთ, რომ არის მოწვლადი ელემენტი. მოწვლადი ჯგუფი, მოწვლადი ჯგუფი. Ha, եւ այդ երեխաների հետ կապ հաստատելը, բայց ոչ դասարանում, այսինքն դասերից դուրս։ Դասարանակ։ Դա մասնավորելի უნდა შეეცადოს, რომ ამ ამ ტიპის მოსწავლეებს დაახაროს რა შეიძლება უფრო მეგობრული ურთიერთობა. კლას გარეთ, ანუ მასშტაბების მუშაობა, ის თქვი და მასშტაბების მუშაობა არ წყდება საკლასო ოთახში. აუსოცი ჩეპიტი ფორცი ներანც հետ ընկերական կապ ստեղծի արտադասարանական աշխատանքներով։ Էրթի կետ հաշենը։ Դիա։ Այի մագազետ როგორ ამოვიცნოთ, რომ მოსწავლე არის მოწყვლადი։ ძალიან საინტერესო კითხვა არის და მადლობა რომ ეს კითხვა დავსვით. Մեր մարդ սամքիտխոզը չեն մի պասուխի, մագրան մա ինտերես է շկրենի աշտ։ Աբա տքոն երաշտ միքրետ։ Իկողնի իրպատասանում պայց մարդ Իբատոնո սահիա մարտալի իդեալ սկուտա դակոմպլեքսեբուլ ხო դիա հայ դակոմպլեքսեբուլში այ շեբոջինդ ხო რომელიც ვერახ და თავის ჩაკეტილი თავის თავში ჩაკეტილი ხო ვერ რომელიც ვერ იქნება დაცვი იდეალ გაცევიდან ხო გაცევიდან თავის თავში და გაცევაში რა შეიძლება გამოიქოს ის ჯანშევაც მე ნერვაც უკვე ქაშმარი ჩაცარ შეიძლება ხო რა შეზღუდული შებოჭილი შეიძლება იყოს კიდევ ფარისტაში ჩაკი გამაშათ ბორტკუნ გელი შეიძლება საერთოდ იყოს ჩართული ამ პროცესში კომუნიკაციის ნაკლებობა მაგ შეიძლება აგრესიული ტიპოსო აი კი ბატონო ორბისი ემპოსტა აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით მაგრამ ასევე არსებობს კონკრეტული ელემენტი აგრესიული ბოლორი პატასხანე ჯიშტე, ფაქტს ნაიფ კა კონკრეტული ელემენტები, ასპექტები, რომლებიც ჩვენ უნდა დავიჭიროთ. და დავიწყოთ ბავშვის ფიზიკური აღნაგობიდან. ერთ პიტის მსენ კა თუ ბავშვი არის დაწნერ ფიზიკალურ ასპექტში. ოდნავ ზედმეტ წონიანი. Եթե երეხანი երეთ ის შესაძლოა გახდეს ბულინგის მსხვერპლი. განსაკუთრებით თუ ეს არის გოგო ხო შეიძლება გახდეს და ან მასზე ძალიან უარყოფითად იმოქმედოს ამ ყველაფერი. ერთერა ვრა შოთ ბაცასական კაროლ და ასე არტა. თუ მაგალითად ბაუში გამოირჩევა თავისი ჩაცმულობა. სოციალური კამიერება. სოციალური. მისი ჩაცმულობა არის ან ზედმეტად დიდრული, ან გავთქვათ არ ჯდება საერთო სტანდარტში, ან უფრო ღარიბული, ან დიდრული, ან გამორჩეული ერთი თვით სხვების სტანდარტი, ნიპეს եթե შარტ ჯოხ է հակնված, դա էլ կարող է լինի. Դա ასე შემთხვევაში მასწავლებელი ერთხა ვერაუკრავს ბავშვს, ვერ ეთქვის, რომ იცი შენ უფრო დიდრულად ჩაიცვი, ან ეს ჩაიცვა, ან ისარჩა, ან მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა დრეს კოდი არსებობს, მაინც ხა თქვენ ვერ უყიდით ტანსაცმელს მიმბავს ხო ესეა? Իհարկե, որոշ դրես կոդ գոյություն ունի դրոցում, բայց միևնույնն ու ուսուցիչը չի կարող պարտադրել կամ ավելի լավ հակնվել կամ ուսուցիչը։ Շեյծրեբա մաս կոնդես ծիթուրի թմեբի։ Կամ կարող ունենա տարբերվող մազի գույնի։ Հո, դա ամ ես գախտես ամիս միզեզի, դաչագրիս միզեզի։ Հո։ Սուստի ֆիզիկური մոնացեմები შეიძლება կոնդես։ Շեյծրեբա սաթվալիս ատարեմդես։ Դա այ ამ սաթվալիս գամո բեուրմա աչկա։ Պաշտանելը։ Շեյծրեբա բրեկետებს ատարեմդես դիդեւնա։ Հո։ Ինչ
ხო, ეს კიდევ დამატებითი ელემენტი არის. თუ არის შეზღუდული შესაძლებლობების. ხო, თუ შეზღუდული შესაძლებლობების არის და კიდევ თქვათ, აი, კლას განვითარებაში ვერ მიყვება, ეს კიდევ ცალკელი, ანუ აი ეს არის ძირითადი მოწყვლადი ჯგუფი. თუმცა შეიძლება არც ერთი ჩამოთვლილი ჩვენ არა რომ კაროლე ბოჩმიტი არ დაბინელი ვერ ალბერტი. იყოს აბსოლუტურად ნორმალური. ყველანაირი, მაგრამ მაინც ჯგუფმა ის გარიგოს. თავისი სოციუმი. ორი ნამან ხავასარ, მაგრამ კაროლე მიხუფ ერეხა ნრამ ჭრშენ. აქ შეიძლება ასევე ეროვნულმა ელემენტმაც ითამაშოს რა, თქვა. საწმუნოების კომპონენტმაც შეიძლება ითამაშოს. გარკვეული, გარკვეული რომ და ეთნიკური ასპექტის ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ერთი ეთნიკური ჯგუფი არის ძირითადად კლასში წარმოდგენილი და მხოლოდ თქვა ერთი ან ორი არის განსხვავებული ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელი, შესაძლოა ის კონკრეტული ჯგუფი გახდეს მოწყვლადი მიზეზის და მიუხედავად და ამიტომ სწორედ ამ ჯგუფზე უნდა გამახვილდეს ძირითადად ყურადღება. მეც მას ეთნიკական ხმფინენ პატკანო, ჰნარავულ է որ და აი ჩვენ ვისაუბრეთ და ანუ ვისაუბრეთ და ვიმსჯელეთ ახლა რა ნიშნების მატარებელი შეიძლება იყოს ეს მოწყვლადი ჯგუფი და ახლა მე მაინტერესებს ანუ თქვენი აზრით რა შეიძლება გააკეთდეს და თქვენ რას გააკეთებდით და დარწმუნებული ვარ შეგქონიათ ესეთ შემთხვევა რას გააკეთებდით აი ამ მოწყვლადი ჯგუფებთან ურთიერთობის დროს რა სტრატეგიას აირჩევთ რას გააკეთებთ ნამდვილად გერუნდო ინჩ სტრატეგია გარაჩარდეკ აშხატარკი համար ჯგუფჩუნენამ ნამან ხნთიშ შეიძლება ჯგუფური სამუშაო ჯგუფური სამუშაო კი ბატონო ინდივიდუალური გასაუბრება იმ ბავშვებთან ვინც ვთქვათ აბულინგებს ჩუ ჩავროზე კი ბატონო ჩვენ ხო ჯერ კიდევ ბულიგამდე ბოლომდე არ მივედით ანუ ჯერ ეს ჩვენ ვიხილავთ სათავეში რომ მოვისალთ უკვე ბულიგი ჯერ არ დაწყებულა მაგრამ წინა პირობები არის შექმნილი ამისთვის რა აი მოწვი მოსწავლე მყავს ხო და ანუ ერიდება ხელის აწევა გამოსულა დაფასთან და ანუ ის ჭირდება შექება წახალისება თითოეული აი პასუხის გამო და ანუ როცა პასუხობს აქებ და მის თვით შეფასებას უმაღლებს ეს მოსწავლეს და ანუ ასეთი გარკვეული აქტივობები შევიწყებს ბატონო ანუ ჯგუფის თანდასწრებით რომ ყველა მოიშლოს რომ აი ეს კარგად მუშაობს რა კარგად მუშაობს და თუნდაც ახლა შეიძლება ინგრეს ვარშავები ვერ მოწყვიტოს თავისი პასუხით, მაგრამ ეს შექება ყველას წინაშე უკვე მის ასაკად ავტორიტეტს სოციუმში ოდნავ აამაღლებს. კიდევ მათ ძლიერ მხარეს გამოუძებნით და სხვა კუთხით დავანახეთ. ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო. შემოქმედებით უნდა სხვადასხვა გონებში. შემოქმედებითი უნდა კი ბატონო. შეიძლება მათემატიკაში ძალიან სუსტია, მაგრამ ამ დროს ძალიან კარგად მღერის. ბატონო, შეიძლება კარგად ხატავს. დიახ, და იმ ხილ როცა გამოირჩევა, ეს უკვე კიდევ მე მახსოვს სტუდენტობის პერიოდში ჯგუფში ყავდა რამდენიმე ასე თქვა ჩაკეტილი ბავშვი სტუდენტი და ლექტორმა რა გააკეთა ეს ფილოსოფიის ყოველ კაცი და არჩეული ადამიანი. სპეციალურად თემა აერჩია და თემატიკა იყო ჩვენი კომპლექსები. და ყველას დაალავა რომ ყველა უნდა ლაპარაკოს მამაღლა თავის კომპლექსებთან ჯგუფის წინაშე. ერთმა თქვა რომ კონის გამომწერი ცხოვრება მქონდა მეორემ თქვა რაღაცის თვალების წერის გამო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამან ძალიან კარგად იმოქმედა და ყველა სტუდენტობა ცოტა სხვა და ბავშვების ასაკი სხვა მაგრამ ძალიან საინტერესო მეთოდოლოგია იყო როცა ყველა ხმამაღლა ლაპარაკობს და როგორც რაღაცნაირად ხდება ეს კომპლექსი და ეს პრობლემა და უკვე ყველა ყველას ისიც და პირიქით და ამით აჩვენა რომ ყველას აქვს პრობლემა ასე თქვა თავში რაღაც ის კომპლექსი და რაღაც პრობლემა განა ის რომ მარტო იმ ბავშვს ან ვიღაცას ვინც დაბალი ან სუქანია რაღაცა და ამან ძალიან საინტერესო და სერიოზულად იმოქმედა თქვენ ჯგუფის განწყობაზე ეს ერთ-ერთი ყველა საინტერესო მეთოდი იყო, რომელიც შეიძლება ბავშვებში, ალბათ, უფრო სკოლებში, რომ გამოვიყენოთ, კი? კი ბატონო. სხვები რას ფიქრობენ? თქვენი გამოცდილება რომ გაგვიზიაროთ, თუ ქონიათ ესეთი შემთხვევა, აი, ეს ელექტრომან პორტ, ინჩპეს ეგ აშხატელ უღელოეთ. ხოსედა რანძი ინდივიდუალურად გასაუბრება.
იბათო. Да, и ძალიან საინტერესო ისტორია არის ამაზე ვიდეოსებს YouTube-ზე. Просто Гогучаришвилис საათთან დაკავშირებით, საათთან დაკავშირებული ისტორია, თუ ვიცი. Ეთეთ წამოვდება. Просто ერთ-ერთი მოსწავლე მეორე მოსწავლეს მოპარავს საათს. А, კი, ერფორმი აშაკეში ისრაელის გოგამს ჟამაცუცა. ხო. Педагоги რო უნახავს. ხო, და педагоგიო უნახავს საათს და არაფერს იყვის. და ამ ბავშვს უკვე ქონდა იმის მოლოდინი, რომ მას დაშჭიდნენ, მშობლებს მოიყვანდნენ, შეიძლება საერთოდ გაერიცხათ კიდე სკოლიდან, ეს ჯგუფი გარიყავდა. ერთ სიტყვით, ძალიან ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში შეექმნებოდა პრობლემები. Երբ որ մի աշակերտը մյուսից գողանում է ժամացույց եւ ուսուցիչը հայտնաբերում է այդ ժամացույցը եւ այդ ժամանակի ընթացքում այդ աշակերտը անընդհատ ունի պատժելու պատիժ սпасելու զգացողություն, որ երբ պիտի պատժեն կամ ծնողներին ասեն, դա այստորեն ես შეიძლება ამ შემთხვევაში სწორი მოქმედება გახდა იმ ბავშვის უკვე ბავშვისთვის მოტივატორი და მან მიაღწია მერე უკვე აღარ სიმაღლეს გახდა თავადაც პედაგოგი, საგანმანათლებლო სფეროში დაიწყო მოღვაწეობა და მიხვდა რომ მასშტაბებელი არის უმნიშვნელოვანესი ადამიანი ბავშვის და ზოგადად პიროვნების ცხოვრებაში. Երբ որ հարցրել այդ ժամանակի ընթացքում, թե ինչի չասեցի կամ ինձ չպատժեցի, ուսուցիչը ասեց, որ ես ձեզ բոլորից ստուգել եմ փակ աչքերով, ես չեմ գիտեցել, թե որտեղ եք գողացել, եւ դա եղավ այդ աշակերտի համար շատ մեծ ստիմուլ, որովհետեւ կարևորի ուսուցիչի դերը իր կյանքում։ Թქვენ ყველანი მასშტაბებლად არ დაბადებულ ხართ, ანუ თქვენს გამოიარეთ მოსწავლეობის ეტაპი და გახსოვთ, რომელი მასშტაბებლები მოგწონდათ და რა ტიპის მიდგომა მოგწონდათ და რა მუშაობდათ და რომელი ტიპის მიდგომა ვერ მუშაობდა, ხო? Մե ոչ մեկս ուսուցիչ չենք ծնվել, մենք բոլորս անցել ենք այդ աշակերտ լինելու փուլը եւ բոլորս լավ հիշում ենք, թե որ ուսուցիչի մեթոդը կամ շփման ձևը մեր մեզ համար ավելի ազդեցիկ էր կամ ավելիչ։ Մե ყავდა ერთ ინგლისურის მასშტაბებელი, რომელიც აი რაც ჩვენ ახლა ჩამოთვალეთ, ანუ ეს კარგი თვისებები ყველაფრის საპირისპირო იყო. Ունեցել եմ անգերենի ուսուցիչ, որը ինչը որ մենք թվարկել ենք բոլոր դերական կողմերը, նա ու դա մագալիտա մոստավլե մացասականները։ Մոստավլե რო ვერ უპასუხებდა კითხვაზე, სწორად მისდასმულ კითხვაზე ეუბნებოდა ინგლისურად sit down. Ანუ sit down, ანუ დაჯექი, შედაუნო. აი ესე თარგმნა, ანუ sit down. აქცენტსაკეთებდა down-ზე. აი ესე. Ჯერ ფორჩის ჩერ პატასხანო მაშა იქნება. თავად ეს ტერმინი ხო თქვა და down-ის სინდრომი, ანუ არ შეიძლება ეს ვიხმაროთ უარყოფით კონტექსტში. და არც ერთ შემთხვევაში არ უნდა უთხრათ არავის, რომ აი შენ დაუნი ხარ, ანუ ან დებილი ხარ, ან ასე შემდეგ. ხო, ან ცუდი ხარ. Ոչ մի դեպքում չի կարելի իհարկե այդ տերմինները օգտագործել, եւ անվանել որ դու ватնես կամ չես. Մասնավորապես ხომ ես რო აი მე ცუდი არაფერი ვიქნა. Եվ ուսուցիչ ամենաշատը դաջեքի չեր զգում իր սխալը, չեր զգում որ ինքը որևէ բան ճիշտ չի անում։ Հա։ Քրտինոլի վեր դեծեր։ Հա, հո։ Հո։ Դա պրոստի չթա։ Այդ կանա տալիս։ Կանա տալի, հո։ Սունեց։ Սկաս։ Երթերթի թավարի իարագի, რომელიც ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ, մի կարևոր զենք, որը մենք կարող ենք օգտագործել პოზიტიური გარემოს შესაქმნელად,
որպեսի դրական միջավայր ստեղծենք։ Արիս Էթիանի սկոլիս միդգոմա, Էթիանի սկոլիս մոդելը։ Սա ընդհանուր դպրոցի մոդելը է։ Մեր մայնտերեսեպս, ռոմելի մե սկոլաշի թու արիս ես եխա դաներգիլի, ան թու իտեներ թան կոնպոնենտերս։ Հետաքրքիր է, թե որև է դպրոցում արդեն։ Թուքեն սկոլել դյուր սարկմիանում է։ Ոգտագործում է այս մետոտները, թե Արիս ռոմելի մեզ կոլա ես ատի։ Ամոմոտ դավա գորդը դրասկուլիս մոտ, այս հատ շարաշ չմոնատվալի մագասկուլիս մոտ, թու հետի միտգոմա։ Այն ու էրթիանի սկոլիս միտգոմա, արիս անում ենելա իներգիպա, կանատլեպիս Ախալի սկոլիս մոդելի այս էր սկոլաշը։ Ախալի սկոլիս մոդելի այս էր սկոլաշը։ Հո, իպատոն, դա առոգոր ներգավ ծամ մոդելս կոնի սկոլաշի, ախալի սկոլիս մոդելս։ Ախալի սկոլիս մոդելս։ Սկիատ, կոնգրետուա չեմ սագանցելի սաղրեմ, իկ լապարակի իկո հոնիս զեպեմիս արմարդվա, սխատասխա, հաչ է իլիպը մետ է հոնիս զեպը, հաչ է իլիպը մետի սիմղերա, դա ասոչեն դեպ, վերգան ջերկիտեմ մուսիկա ասոչի չամողալիպ դես այս ինտելեկտու ա, մուսկավոր ինտելեկտի, կարիզարդուս ամպիրոնի բաշի, հաչի ծնոբի երբայի միսարով ես կոլ մուսիկ անգարիս, մեղացնե միլիոնը խարիս սագանի, դա ես կոնպեկս ուրի դավալ է բերբի է սախալ Հա մազոլվա դետի անով կարկովուլի ծինշվա անմի մարդուլակիտ հարես։ Մագրամ այդ զիրիթատի կանմաս խոյովել սկոլաս ռումբելից արսեպում դա սապճոտակավուշիրիս պերիոտ չի դա, միս մեր է, իներցի ինտրածմոդիոտ Ano, čen měti to anvar je rům se z ogi kristáni a kvíz, ano, experti, dát a být sápa kůrze, da, achali skolis mode se achali še efekt, ano, být kůrze maze. Rům, ano, týna, ori tau vise rům se z ogi kmám, mým gansuva búli kvám, čo echlandeli achali skolis mode, kde rům se z ogi kmám, mým artulí, ano, most avisken, most avis, ale by subjekti, da, ano, centri, kanáči. Aj, zůstat, mádlo baro, Ja, postavme sa orientirebuť. Áno, rájko sa čo tak avšili z druhost, no? Da, my sme re, táhle by tretí ociceli, aj oriata si jen lepšiť, ty tu mysku, kde bude ješ? Inč než darberúciuna, նախկին ուսուցման ձևի մեջ, որը երկար ժամանակ տևեց, և ինչն է հիմա ներկար Մաստավոլեպելի, աղթենտա ոստավոլեպիս ասելիտատորի մաստավոլեպելի, աղթենտա ոստավոլեպիս ինդոկտրինացի ես Ոբյեկշի ոստավոլեպիսի ասելիտատորի մաստավոլեպիսի ասելիտատորի մաստավոլեպիսի ասելիտատորի մա� Մոստավրիս ինտերեսեմի, Մոստավ, անու, մոտիպիցիրեմա գարկովությությությությությությու լատեղը դղես մաստավրեմը սարձ, իմիս սաշուալեմարը ոդնավի, լավիրեմա, կանախործի էլոստա, մայնդամայն ձետմից էունիտ իմ շաբլո Այսօր ունի ուզուցիչ այդ հնարավորությունը, որ որոշ կարգով, որոշ չապով կարողանա մի քիչ փոփոխական փոխանցի իր։ Անու, գարգով ուլի շեմոք մեզ է միտի թավիսուկլեպա, ասալեպել սաղ։ Ավելի ազատություն ունի ինք
სკოლა არის მოსწავლეებისთვის და არა პირიქით. მოსწავლეების ან მასწავლებლების სკოლა. აა მოსწავლეზე ცენტრირებული სკოლა. Вот я просто ашакештнери хамаре, потому что шецистет тут сиште. Да, я призмида хорциалдеба უკვე ახალი ერთიანი სკოლის მიდგომის ჩამოყალიბება, რომელიც არის ორიენტირებული მოსწავლის განვითარებაზე და მისი უნარების დაყვეწაზე, მოგა და შესაძლებლობაზე მოიპოვოს საკუთარი ადგილი. Социумში. Եվ մեր մենք պիտի կարևորություն տանք, որպեսզի աշակերտը զարգանա, իր զարգացումը գտնի հենց այդտեղ։ Ակ ուղիշնելովանը սիարիս ինիցիատիվիս դաղեմը։ Այստեղ շատ կարևոր է ինիցիատիվան հիմնավորելը։ Այս ինիցիատիվը նույնիսկ սանկուտքից շեկված ინიციატივა ირანის ներკայացումը ჟურნალისტები, შობლები, ცენტრი, ოსტავლები, აშაკი, ჟურნალისტები და სკოლა. ერთ-ერთი ელემენტის ამოგდება ამ პროცესიდან არის ძლევა დადებით შედეგს. აჩვენებს ყოველ ელემენტ ბაცარელუდებკუნ, მე შეგუნენა დრაკან არჩევ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის სხვადასხვა მონაწილეების, მათ შორის გარეორგანიზაციების ჩართულობა. ნაევ შარტ კარენვორ է, მონაწილეობაც დერსიც მასნაკიცների ნერგელა. ეს შეიძლება იყოს სასულიერო პირები. და კაროღ է დინენ ჰოკევორ ანზერა. ავტორიტეტები საზოგადოებაში, თქვა, წარმატებული სპორტსმენები. არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ საგანმანათლებლო სფეროში და საგანმანათლებლო მიმართულებით. Եվ ոչ կառավարական անձերի կազմակերպությունները, որ աշխատում են ուսուցման կրթության ადგილობრივი თვითმართველობა. Տեղական რომელიც ერთ-ერთი მთავარი ფუნქციაც სწორედ ეს არის, რომ ახალგაზრდა თაობა სწორად და კარგად აღიზარდოს. Որի կարևոր գործերից մեկն է, որ ապագա სერვიდე ճիշտ կրթեն. Այսի միտումეთ ეს მულტიკულტურულ გარემოში მოქმედ სკოლაში აუცილებელი არის სხვადასხვა კლასგარეშე აქტივობების დაგეგმვა. Շատ կարևոր է արտադասարանական որևէ միջոցառումները կազմակերպել այն միջավայրում։ Դա რადგან სკოლას როგორც წესი ამის სახსრები არ გააჩნია, აუცილებელი არის ჩაერთოს თვითმართველობა და ამ მიმართულებით აუცილებელი არის პროექტების დაგეგმვა და მიწოდება მათთვის ისე რომ მათთვისაც საინტერესო იყოს აღნიშნული აქტივობა. Եվ շատ անգամ, քանի որ դպրոցը չի ունենում անհնարավորություն ֆինանսապես, շատ կարևոր է, որ աջակցեն եւ կազմակերպեն։ Ձարիան բեւրի օրգանիզացիա არის გაგიგვირდება და რომელიც სიხარულით დაგიგებნოთ და ჩაერთვება თქვენ სკოლაში რაღაც ახალი პროექტის ჩამოყალიბებაში, განსაკუთრებით მულტიკულტურულ გარემოზე არის აქ საუბარი. სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფები სადაც არიან, აი ბევრად მარტივი იქნება თქვენთვის და დაფინანსების მოპოვება. Եվ ասեմ, որ այսպիսի ორგანიზაციաներ շատերը կան, որոնք մեծ ուրախությամբ կաջակցեն եւ կտրամադրեն ֆինանսներ նոր ծրագիրներ կազմելու համար։ Բայց այս არ უნდა იყოს უბრალოდ քაოტური და არ უნდა იყოს სპონტანური. Ունდა იყოს სკოლაში ერთიანი გეგმის შემუშავებული ერთიანი გეგმის ნაწილი. Իհարկե, սա պիտի լինի դպրոցում ծրագրած մի պլանավորած մի լավ ծրագիր, նախագիծ, რომელშიც აუცილებლად უნდა იყოს ჩართულები ასევე შობლები, որտեղ ներգրავված պիտի լինեն իհարկե եւ ծնողები და თავად მოსწავლეები.
Եվ իհարկե աշակերտները։ Ունդա գավիգուտ ռա արիս մաթի ինտերես։ Մենք պիտի բացահայտենք, թե ինչ է նրանց հետաքրքրությունները։ Հո, ոստամրեպիս չարտուլովա։ Ումնիշնելով անեսի արիս անգազը գավամախույլը տեղա ուրադրելաս։ Շատ կարևոր է աշակերտների մասնակցությունը և ուշադրությունը սկա հիմնավորեմ դերաբերա։ Սկոլեպշի, արսելովս թույթ մարդելովը, ոյսի։ Դպրոցներում ունենք ինք Ես ստորետ իմիտոնարի շեկնիլի ախալի ինիցիատիվիս պարգլեպ շիրոմ ամ սկոլարով մոստավլեպիս արիս ակետանից հեպա, մոստավլետա թույթ մարդվելովին է։ Եվ հենց այստից է սկսվում, որ դպրոց աշակերտների համար է, քանի որ ունենք ինքնակառավարման Մոստավլետա թույթ մարդվելով արունդայի կոս ուբրալոտ սաստորոնածելիս գաղձերը։ Սա չէ պիտի լինի ուղակի անգործ կետ։ Հիալ ուլատունդա դավինտերեստ էտ մատ հավուդատ։ Մենք իրականում պիտի հետաքրտում։ Դա միուց էտ սաշուալ։ Ինչ ուզում նրանք և դանք հնարավորություն։ Դա միուց էտ սաշուալ է բարով թավատ դագերմոնդը, թավատ մուգածոտոն իդերևի դա գագիկույի դեպա։ Սալի են սա ինտերեսո իդերևիս մոծոտեղաշը ուզվի էտ մոստավորեց։ Որպիսի ինքնյուրը ծրագրեն և իրանք մետքեր արտահայտեն։ Ասև է սկոլաշի աութսիլեբելի է, սամ երթիանի միտգովիս, ախանի մոդելիս պարգրեպշի, լազգարեշի արդիվովեմիս գեգմիս չեմ ուշավությում։ Շատ կարևոր է նաև արդադասարանային աշխատանքի ծրագրավորումը։ Ես ունդա իխոս սայերթոս սասկոլու ստրատեգիիս նաձիլ։ Սա պիտի լինի ընդհանուր դպրոցի ստրատեգիայի մի մաս։ Դարայիս է ուտկատրով մոստավուլեղ ապա լարձի աշի խուարձ ավիտետ հոգովար շաբատք միրաստա, մերեց ավիտետտա ավիսի, շեր ճամոտտա ու իմ ճատավով։ Ակո գաստրոնոմի ու լասպեկտեմ ձե մախույլ դեպախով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  Հաճախ ծատողներն էլ շատ սխալ են հասկանում նշանակությունը այդ։ Կոմունիկացիիս նակրելու միզգամում, մատ գոնիատրով, մաստավորել եմ զունդարով, ճամոս ու ծոհատ։ Դա իմիտով մի խաոս կլասին այգմաշի, վարձի Աղարդուադիս ճամաղարդիս է ապատեմ Հատոնք ենց տեպա ես։ Եթե ծնովը չտեսնի իրական նպատակը և չունենանք մենք կազմավորված, պլանավորած ստրատեգիա, իհարկե կմտածի այդպես պարձասական։ Դա մոստավորել ես տամ շոգլեմիս ռոցա դա ինախավելու, այս ամոցան արիս իսկի արարով պենի ծվազի ճամով, առամեր իսրով դաղաց շեմեցնեմիթի դա կուլտուրում սագանմանատրելու սազրդովի իղոտ կլասիս գարետտա երդմանեջի կոմունիկացիա մուախնին։ Եթե ծնովը իրականում տեսնի, որ այդտեղ վերիվ ուրիշ նպատակ կամ մշակույթի հետ ծանոթանալու կամ կոմունիկացիա հաստատելու դասարանի աշխատանքի մեջ, Դա ստորետ այպ ես ասպեկտեր յուծխովս պոզիտիվ ուր պսիքոեմոցիվ ուր գոնեբրում կոնստրույիր եկաս, սա երթո ճամշի։ Եվ ընդհանուր արմամբ այդ ասպեկտներն են կազմավորում ճիշտ պսիքոեմոցիոնալ տեսք։ Մինայի դա նարապորմալ ու գարեմոշի կոմունիկացիա մեորադ մարտիվի արիս։ Քանի որ ոչ ֆորմալ միջավայրում ավելի հեշտ է կոմունիկացիա հաստատելը։ Ասև է սա ինտերեսու արիս դա գասաթուալիստին է բելի, մաստավորեքվիս չարտուլովը դա շոգրեքվիս չարտուլովը։
ამ ზოგი აქტივობის დროს მშობელი კარგი იქნება თუ წამოვა, მაგრამ აუცილებელი აქტივობების დაგეგმა, სადაც მშობელი არ იქნება და იქნება მხოლოდ მასწავლებელი წარმოდგენილი. იჰარკე შად კარებორე ვორ მენ კინგფერეს კომფორტერე ცნობი მასნაკწიცუნა კამ აქტივუცუნა აველი არჩუნავეთ იქ ორტეხ პეჩე ვორ ამენდა ცნობა მასნაკიცლი. განსაკუთრებით პირველი ესეთი აქტივობა კარგი იქნება თუ მხოლოდ მასწავლებლის ჩართულობით განხორციელდება. Ճիշտ կլինի, եթե առաջի անգամ այդ նման ակտիվություն կատարվի միայն ուսուցիչի մասնակցությամբ, რომ ბავშვის გაორება არ მოხდეს. Այնու ხედავს, ანუ ჩემი უფროსი და მეტაური ხო აქ არის ერთი ანუ შობელი და უცებ აი მასწავლებელს და ეხლა როგორც დაუჯერო ანუ საწავლე და უჭი შეიძლება ამან გარკვეული უარყოფითი გავლენაც მოახდინოს მას. Կարող է, եթե երեխան տեսնի երկու ավտարի ձեդ իր համար, այս դեպքում եւ ուսուցիչը եւ ծնողը, նրա մոտ բացասական վարք կազմակերպի։ Դա շենդեք Twitter-ն, ոդեսաց շոգելებს վեսաուբրեմ, հո ամ ակտիվობებს։ Աուցելովlat խազգասմիտ ახსანიშნი არის, რომ ქვენ ექსკურსიაზე მიყავთ 30 ბავშვი. Եվ շատ կարևոր է, երբ որ ծնողի հետ են խոսում, անպայման պիտի ընդգծենք քանակը, որ մենք օրինակ 30 հոգի ենք տալիս։ 30 ბავშვზე იღებთ პასუხისგებლობას. Դուք պատասխանատու եք, այո, 30 երեխայի համար։ Սատ գեցլებათ თქვენ իմ ծوادի საჭმელად, თეორიულად իզախ, да? Եվ պարս կլինի, որ այդ դեպքում չեք ունենա ժամանակ դա ամենամեծ զադարից շոմբելի ծավիտես դա լավ է ի՞նչ ծադաոս դա պլյուս այ ամ ყველაფერთან ერთად այ այսպես ուզարմազարի պասուխից գեղնոմա չამოიկիդա საკუთარ քիսեզը ანუ ამდენად შეერგება და ამდენად ექნება იმის ფაქტები ինչ կանով կհամաձայնվեն այդքան պատասխանատվություն վեր დაგიგვიდება და ბევრს ეს არის ის շոմբելი მოს ხედველობა, აუს ხედველობა. იარკე შატერე სა ჩემ ასკანი. ამიტომ ერთი სიტყვით რომ შევაჯამოთ ეს ასპექტი, საერთო გეგმა უნდა არსებობდეს შეჯერებული სასკოლო თვითმმართველობასთან, მოსწავლეთა თვითმმართველობაში არსებულ მოსწავლეთა თვითმმართველობასთან, დირექციასთან, მასწავლებლებთან და მშობლებთან შეთანხმებით. Եվ դիտում ենք ընդհանուր մշակված ստրատեգիա, պլան, որը կլինի դիրեկցիայի կողմից ծնողների եւ ուսուցիչների։ Որը դες իքնება ծառայտების փակուտքին։ Սա կլինի ծունքի երանգյունը։ Ասավե միջնորոգանի არის դիսկուսիების გამართვა და ამ პროგრამის ჩამოყალიბების პროცესში საპილოტე ვერსიის შემუშავება. Ես სა კლინი პილოტარი ფრიჩაის ძებოს անցկացნები. Հո, այ საპილოტე ვერსიის შემუშავება. ერთ-ერთი ფაზა არის ამ თავიდან ჩვენ ვიწყებთ საპილოტე ვერსიის ჩამოყალიბებას და შემდეგ უკვე ვარკვირდებით იმ უარყოფით ელემენტებს ვახტენთ მათ რეაგირებას და ხვეწ არსებულ მიდგომას. შემდეგ უკვე ბოლო ფაზა არის ამ ერთიანი პროგრამის, ერთიანი სასკოლო მოდელის შეფასება და ეს შეფასება არის მუდმივი პროცესი. ის არ წდება მუდმივად, უნდა ხორციელდებოდეს და მუდმივად უნდა იხვეწებოდეს. ასევე აქ შეიძლება სკოლაში ამ ბულინგის შემცირების და ასე ვთქვათ მოსწავლეებზე წნეხის შემცირების მიზნით შეიძლება სხვადასხვა აქტივობები დაიგეგმოს გარდა იმ ჩამოთვლილი ასპექტებისა, რაც ჩვენ უკვე ვახსენებთ. შეიძლება ვთქვათ შესვენებები სხვადასხვა დროს გაკეთდეს. შეიძლება სკოლაში გამოვლინდეს მოწყვლადი ადგილები. სად ხდება შეკრება.
ვთქვათ, სად არის ეს, ანუ სკოლის ეზო, ვთქვათ, პატარა სკვერი, საპირფარეშოები, ჩვენ შემთხვევაში. ადლები და ასე შემდეგ. ანუ სკოლაში უნდა ჩატარდეს ერთგვარი რეკოგნოსცირება, ანუ დაზვერვა სკოლაში, აი ამ ადგილების გამოსავლენად სად ხდება ეს ჩაგვრის მომენტი, სად იჩენს თავს და შემდეგ უკვე მანდატულების დახმარებით, მასწავლებლების ჩართულობით შესაძლებელია დაიგეგმოს სქემა თუ როგორ მოხდება ამ ყველაფრის ამ ყველაფერზე დაკვირვება. მაგრამ სამწუხაროდ რაც არ უნდა გავაკეთოთ ჩვენ, რაც არ უნდა ღონისძიებები დავგეგმოთ და რაც არ უნდა მოვიმოქმედოთ, ბულინგს სკოლაში მაინც ექნება ადგილი. ამის სრულად აღლოფხვა არის შეუძლებელი. ეს თავიდანვე უნდა გავითავისოთ, ვინაიდან ეს არის ადამიანის ბუნება. მასწავლებელს უნდა ქონდეს სწორი მიდგომა ყოველთვის. კი ბატონო, მასწავლებლის მიდგომა მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ისიც უნდა გვესმოდეს, რომ ბულინგს ყოველთვის ექნება ადგილი, მაინც რამდენიც არ უნდა რამდენადაც არ უნდა კარგად დამუშავდეს ეს სისტემა, მაინც იქნება მსგავსი ფაქტები, ვინაიდან ესეთი არის ბუნება და ადამიანის ზოგადად და სოციუმის ყველა სტილობს მეორე ადამიანის დაჩაგვას, ან რაღაც ჩვენში ალბათ რაღაც ჯოგური არსებობს რა, მაინც პირველყოფილი წყობილებიდან რაც მოდის და რთულდება ამის აღმოფხვრა, მაინც რჩება გარკვეული ასპექტები. Իհարկե ինչքան էլ որ ծրագրեր մշակենք, բուլինգը լրիվությամբ չենք կարող մենք վերացնել, քանի որ բնականորեն մարդու մեջ կա այդ ճնշման որևէ դետալները, მაგრამ პოზიტიური გარემოსთვის այն შესაძლებელი არის მაქსიმუმის გაკეთება. Իհարկե որպեսի պոզիտիվ դրական միջավայր ունենանք, դա ես արի փավը կարելի է որ մենք փորձենք մաքսիմումը անել եւ սա ամենակարևորը Թավարի արի ծդելու կարևորը փորձն է, մենք պիտի փորձենք դա անել, դա ես ունდა იყოს բուդմիվի հասիատիս եւ սա պիտի գրի մշտական բնույթ. Ամավել դուս մասնավորելեցից მასშტაბებში უნდა მოხდეს ახალი მიდგომების და ახალი სოდნის დასანერგად შესაბამისი ღონისძიებების გატარება. Իհարկե ուսուցիչների մեջ էլ պիտի անցկացվի անընդհատ նորաձևություններ, նոր գիտելիք ստանալու ցանկություն առաջացնել կամ մոտիվացիա բարձրացնել դրանով. Խանդախա ხდება ხოლმე რომ მასშტაბებელთა კოლექტივშიც არის ბული. მასშტაბებში შორის უნდა დაგეგერ ერთ პოზიციაში მეჩ კა ეს ბულინგი და როდესაც მსგავს ასპექტებს აქვს ადგილი უკვე ზედმეტია საუბარი იმაზე რომ მოსწავლეებში აღმოიფხრება ეს როცა თავად მასშტაბებში შეიძლება მსგავსი რამ არსებობს. Իհարկե երբ կა նման դեպքեր ավելնոշտ է խոսելը որ չպիտի լինի դա աշակերտի մեջ. Ամիտով ყველაფრის წინაპირობა არის გახსნილობა. ამენიჩი ნახაპაჭარა და ურთიერთობა კოლექტივს შორის, რომ კოლექტივმა იცოდეს, გუნდმა იცოდეს, რატომ დაწინაურდა ეს მასშტაბებელი შფუმნე ევ ტერ. რაში მიიღო თქვა იმ მასშტაბებელმა პრემია, ან წახალისება და ამას უნდა ქონდეს ღია ხასიათი, ღიაობა და გამჭვირვალობა უნდა არსებობდეს. ღია შეკ ინფორმაციანე თე ინჩი ე სტაცელ არის თე აი უსუციჩა კამ პრემია კამ პარკე და ამის მთავარი ლოკომოტივი და წამყვანი ძალა არის დირექცია. Եվ իհարկե այստեղ արդեն որոշիչ ուժը տնօրինություն Սաստաուրնացիլիս გამბე და დირექტორი, მოკლედ ეს ორი წამყვანი ლოკომოტივი არის სწორედ აი ამ ასპექტში უნიშნელოვანი. რამდენი ხართ თქვენში თუ არის უნდა დირექტორი ან სასწავლებლის გამ? წეზანის კან ტოლერანტეშ. თქვენ დირექტორი დაგეთ ხო? სასწავლებლის გამ გეთეთ თუ ხავს არის უნდა. აი თქვენ რას აკეთებთ თქვენ სკოლაში ამ პრობლემის ან თქვა წინ
აქსაკვეთთან როგორ გაქვთ კომუნიკაცია დაორგანიზებული? ინჩე კანონი. რა შეიძლება, რა შეიძლება მეც შუნენ აკნემან. დაგვიჟია. ჩენი სკოლის ყველა თანამშრომელი, ყველა მასწავლებელი იცის საკუთარი ვალდებულება, ისა პასუხის გებელია თავის საქმისთვის და გამჭვირვალობა სკოლაში. კი ბატონო. მადლობა. მადლობა. გამჭვირვალობა არის საფანცი ფუნქციონება. კი, გამჭვირვალობა არის მნიშვნელოვანი და კომუნიკაცია თანამშრომლებს შორის. ანუ დირექტორი არ უნდა იყოს ჭალებში რო თქვა ბოსი. ანუ პროვოკატორებზე. ხო, ანუ და არიან ესეთი ანუ ორპარტიის. აი, ხო. როგორც ანუ კომუნისტების დროს იყო, მე დირექტორი ვარ, შენ ანუ ესეთი ცუდი გამოთქმა იყო რუსულად ვიცი. ჩემი ხელქვეითი. ხო, ანუ ტი დირექტორი ადურაკ, ია დირექტორ ტი დურაკ. აი რაღაც ესეთი არსებობდა საბჭოთა კავშირში და რა თქმა უნდა ეს არის ისეთი რამე, რაც მე უკვე ანგრევს შიგნიდან ყველაფერს და ჩვენ სწორედ მარჯიმართულებით მუშაობთ, რომ ეს ყველაფერი აღმოიფხვრას და თქვენ რაც სწორად ძანეთ. ანუ ზუსტად დიაობა და გახსნილობა არის ამ ყველაფრის აღმოფხვრის გზა, წინაპირობა და გზა და ქვაკუთხედი ამ ყველაფრის. პრაქტიკული დავალების დრო არის სავარჯიშოზე. ერთი პოზ დავხომ, ანუ ქართულიენა კარგად ვინიცის, მეტ ნაკლებად რო შეძლოს ვთქვათ ჯგუფში. თქვენ იქნებით ერთი ჯგუფი ქართულად კარგად მეტ ნაკლებად ერთი ჯგუფი, ვის ჭირდება თარჯიმის დახმარება? თარგმანიში კარიკ. ხო, ხელი ამწიოთ. ვისაც თარჯიმის დახმარება ჭირდება? დარჩი თამოთახში და ამ ესე იგი პრაქტიკულს გაუძღვება თარჯიმანი და ჩემი მეორე ასისტენტი ქალბატონი მარეხინი კაჩაძე, მეორე ლექტორი და ქართული ჯგუფი გადავიდეთ თქვენ სადაც ყავას მიერთმევით. და დავალება, ხო, დავალება რა იქნება? აქ არის მოცემული ოთხფაზიანი მიდგომა ერთიანი სკოლის მოდელის შემუშავების საკითხში. ეს თქვენს სახელმძღვანელოებშიც არის ასწრებული და აი ამ ოთხფაზიანი მოდელის გამოყენებით თქვენი სკოლის და თქვენი სასწავლო გარემოს გათვალისწინებით შეიმუშავეთ გარკვეული ძალიან მცირე მონახაზი, რა როგორ გააკეთებდით, რას გააკეთებდით და რა მეთოდოლოგიას გამოიყენებდით, რა ინიციატივებს დაგეგმავდით, როგორ გააკეთებდით ანტიბულინგის სისტემას ერთ სიტყვით და რა კომპონენტებს გამოიყენებდით ამ ყველაფერში, ასევე აი სამკუთხედს, რომელზეც ვილაპარაკეთ, მასწავლებელი, სკოლა და მშობელი, როგორ შეკრავდით, ამისთვის რა ღონისძიებებს დაგეგმავდით, რა ორგანიზაციების ჩართულობა იქნება ერთ სიტყვით, გაქვთ სრული შემოქმედებითი თავისუფლება ამ თვალსაზრისით. ესე იგი, ჯგუფი ნომერი 1, ვისაც ჭირდება თარჯიმის დახმარება, რჩება ადგილზე. ჯგუფი ნომერი 2, ვისაც არ ჭირდება თარჯიმის დახმარება, გადავწყვეტით 15 წუთი გაქვს დრო. 15 წუთი გაქვს დრო, შეგიძლიათ გააგრძელოთ და დავადალიოთ თან იმჯეროთ. პრობლემა ანუ ბულინგია? პრობლემა არის, რასაც თქვენ გამოყვეთთ ის. ანუ ზოგადად ერთიანი ჯგუფი უნდა დაინიშნოს, ამას როგორ გააკეთებთ? ბულინგის მიმართულება ცალკეა, შეკრულობა ცალკეა, თქვენ რაზეც გააკეთებთ ასეთ ფაზა დაუკიდებლობა. და ეხლა დავიწყოთ პირველი ჯგუფით და მოусმინოთ პირველი ჯგუფის ინიციატივას. რა ინიციატივები აქვს პირველ ჯგუფს
ერთი ადამიანი გამოვიდეს, თუ შეიძლება პირველი ჯგუფიდან და გვითხრას რა დაგეგმეს, რაზე ისაუბრეს და რაზე გააკეთებენ აქცენტირებას. მე პირველი მაქსიმუმ შეეცადეთ, რომ 5 წუთში ჩაეტიოთ და ასევე მეორე ჯგუფის წარმომადგენელიც ერთი ადამიანი შემდეგ გამოვიდეს და მისი ინიციატივა გაგვასწროს. ამ პირველი ჯგუფიდან ვინ არის პირველი? პირველი ახო ვინც ამ ოთახში ვინც იყო? ერთი ადამიანი ვინ იტვირთებს ამ სუსანია ფოსეცია. კრისტინა თარგმანი մենք այսպես հարգելիներով քննարկեցինք, որ մեր դպրոցները, քանի որ աշակերտների քանակությամբ պայմանավորված թե բարոյահոգեբանական ուրիշ բաներով, այդքան խորքային չունենք այդ պրոբլեմները, բայց այնուամենայնիվ, ինչպես ամենտեղ մեր դպրոցներում է կա, վերցրեցինք օրինակ բուլինգի թեման։ Դա გამომდინარე რომ ჩვენ გვაქვს მცირე კონტინგენტიანი სკოლები და ესეთი ძალიან მწავე სიტუაციები არ გვაქვს და ბულინგი ნაკლებად არის ჩვენ სკოლებში, მაგრამ მაინც შემოგთავაზებს ახლა იმ ვერსიას, რომელიც ამშავეს. Ուրեմն այսպես վերցրեցինք ֆիզիկապես տարբերվող երեխայի, օրինակ Չարլզ երեխայի բուլինգի դեպքը, երբ այդ երեխային կարող են ծաղրել իր ավելորդ քաշի համար կիլոգրամի տարբեր անուններ կցնես եւ դա վիրավորական կարող է անել ճաշվարը մոլի բարոշի դեպի ֆիզիկուրատ կասպալտես էթի մոստալը մեորես դա ունած ճարմի ծովից կամ շեիծება իկոս բուլինգիս սուպերպրի դե շեիծება մաս զեդմետիս սախելի դա արքան դա էսե շիավիծրա հետո ահա տարբեր այդ անունները կարող են շատ վիրավորական լինել, Պոնչո, Գնդլիկ եւ ավելի էսի խոսում արդասիա մոնոզը մեծ սակալերի արի կնեբա ուրո այս խնդիրը, պրոբլեմը սա է, իսկ ինչ ռազմավարություն մշակել, ինչպես կարելի այդ խնդիրը վերացնել, ուրեմն դերային խավ առաջարկեցինք, դերային խավի միջոցով կարելի է աշակերտի ավելորդ կիլոգրամներ, այսպես ասած, որպես առավելություն կամ ինչ-որ տեղ, ոչ թե առավելություն, այլ յուրահատկություն ներկայացնել։ Շեֆթավազեպտի ասած սիտուացիայի ռոլ ու թամարս, სადაც ამ დეფექტს წარმოვადგენდი როგორც ეფექტს და ვიტყოდი რომ მაგალითად კარგი ადამიანი დიდი უნდა იყოს ან რაღაცა ესეთი რომ ბევრი უნდა იყოს და წარმოადგენდი სულ სხვა კუთხიდან Եվ նմանատիպ հոգեբանական ֆիլմի դիտում կազմակերպել կարելի է դասարանով։ Ֆիլմի ճեն է բաց մոլած օբդի կլասի, Եվ անպայման ծնողների հետ համագործակցել, խոսել, առանձին խոսել նաև աշակերտների հետ։ Ալսիրեբլատ մեկնեբոդա կավշիրի շոբելթան, շոբելթան կոմունիկացիա։ Աշակերտների։ Այսպես։ მადლობა, დიდი, ძალიან საინტერესო ასპექტი წარმოწია და ეს ამ სახელმძღვანელოშიც არის მოცემული, განხილული უფრო დაწვრილებით და ერთ-ერთ შემოთავაზებულ ვარიანტად არის საშკოლო თეატრის ჩამოყალიბება სკოლაში მოცემული. Շատ հետաքրքիր ներկայացրեցիք եւ հենց այս գրքի մեջ ներկայացված մի ասպեկտներից մեկն է դպրոցում թատրոն կազմակերպելը, որտեղ երեխաները այո, սածած մոդելը ամ բուլինգի խնդրի առաջինება դրանից սկոլիս չեվադելովիստիս, հա? Այդ աշակերտների մեջ կունենան արդեն բուլինգի բացահայտումը իրանց խաղ։ Իմ շխերպլիս դա ասեմ ճագրելիս ֆսիխոեմոցիური մտգոմարեոբա იქნება განხილული და უფრო თვალნათლივ მიტანილი ყველასთვის, ვინაიდან მოსწავლეები იქნებიან თავად ამ როლის გამთამაშებლები და ესეც, აი როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ, იქნება ბულინგის საწინააღმდეგოდ ერთ-ერთი ძალიან პოპულარული და შედეგის მომტანი აქტივობა. დია, ზოგადად სკოლაში თეატრის ჩამოყალიბება კულტურული გარემოს პოზიტივისკენ
წარმართვას უწყობს ხელს და ეს შეიძლება იტვირთოს ხელოვნების მასწავლებელმა, გაუძღოს ამას მუსიკის მასწავლებელმა და ასე შემდეგ. ანუ პოზიტიურ შედეგს იძლევა და ძალიან ბევრ ფილმში, აი ამერიკულ ფილმებში კომბინატორი. ამერიკული ფილმები და სასტოლო დაკნები არ იმ შოუები ესებია და ყველა ბედნიერია. თუნდაც ბუჩქის როლს თამაშობდეს ის შვილი რა. Սաշա դրական արդյունք ունենա, քանի որ երեխաները թատրոնում մասնակցելով ունենան էմֆազիայի զգացողություն և դերի մեջ մտնելով կզգան դիմացինի ապրումները։ Տրեյնինգի ժամանակ է ամերիկյան ֆիլմերը ցույց տվեց։ და დასამატებელი შეუძლია თქვა არ მეორე ჯგუფიდან მიიქნება პირველმა ჯგუფმაც ვიმუშავეთ ბულინგის თემაზე კონკრეტულად, ანუ ერთი ბავშვი ერთ სკოლაში, აი ეს კონკრეტული кейსია, გახდა ბულინგის მსხვერპლი სარწმუნოების გამო, ანუ ეს ადამიანი იყო მუსულმანი და ჩვენი ასწავლებელი ამბობდა, რომ აი მას უწევდნენ ბავშვები, აი სალამთავს სიტყვებს, იგივე თათრას უწევდნენ აი დაფაზე და ანუ ეს ბავშვი არის ძალიან კარგი მოსწრების სწავლობს კარგად და აი ამან იმოქმედა პირიქით, ანუ ერთ ჩაიკეტა ეს მოსწავლე, ანუ უფრო გააძლიერა სწავლა. და რა ერთი პრობლემა იყო ის, რომ კი მოსწავლეები თანაკლასელები ძალიან ცუდად ექცეოდნენ ამ მოსწავლეებს და ამ მოსწავლეს, ანუ კომუნიკაციის არ ქონა, ანუ არ თამაშობდა, გარიყული იყო, მოკლედ ეს არის პრობლემა, აი გახდა ბულინგის მსხვერპლი და გარიყეს თანაკლასელებმა. ასეთი кейსია და ჩვენ გამოვიფიქრეთ ახლა ის სამკუთხედი, როგორ ასე ვთქვათ, ამამუშავოთ, როგორ ერთიანი მიდგომა, როგორ შევიმუშავოთ აი ამ პრობლემის მიმართ. ასე იგი, პირველ რიგში მოსწავლეთა რა გააკეთოს მასწავლებელმა, ხო? ასეთ შემთხვევაში შეგვიძლია, ასე იგი, ჩვენ გვაქვს ლექცია ტოლერანტობაზე, თვითონ ჩაუტაროს მასწავლებელმა. ფილმის ჩვენებაც ვთქვით, იგივე საოცრება, არ გავხსენებია, მაგრამ ძალიან კარგი იქნება, მსგავსი თემატიკის ფილმები ჩვენება და შემდეგ განხილვა და აი როლური თამაში ახლა მომაფიქრდა, ანუ ესეთი რაღაც სიტუაციები, რომ გაითავისოთ საკუთარ თავზე, რომ გამოცადონ ბავშვებმა, როგორია დაცინო, აი ეს როლში შესვით, ეს ახლა მე თვითონ დავამატე, საინტერესო იქნებოდა გათამაშება და თავის საკუთარ თავზე გამოცდა ამ ყველაფრის. და რაც შეეხება მშობლებს, მშობლებთან დაკავშირებით თქვა ჩვენთან, რომ ეს არის საერთო აქტივობა და ავგეგმოთ კლასგარეშე, ანუ ექსკურსია და თვითონ აი ტერეზამაც აღნიშნა, რომ ბავშვებთან და თვითონ დაინახონ მშობლებმა, როგორი დამოკიდებულება აქვთ მე ამის შემდეგ თვითონ მშობლებთან ქონდეს მასწავლებელს კომუნიკაცია. ამისთვის არის საჭირო, რომ მასწავლებელი იყოს აღჭურვილი აი ესეთი უნარებით, რომ სწორი კომუნიკაცია დაამყაროს მშობლებთან და მათაც წაუკითხოს ლექცია, რომაც არა ეხა ამ ბულინგის შესახებ. იგივე ფილმების ჩვენება ეხაც მშობლებისთვის შეიძლება და განხილვა მოკლედ ესეც, რომ დავამატოთ. და ანუ კომუნიკაცია მშობლებთან, მასწავლებლის მიერ, ბავშვებთან, ანუ ლექციის ჩატარება, ფილმის ჩვენება და სპექტაკლი ახსენეთ და ესეც ძალიან საინტერესო იქნება როლში შესვლა და ხო, კიდევ გამეხმარება მომიზიელოს. ეს ბავშვი იქნება, კი, საინტერესო ჯგუფის წევრი. რომლის გარეშეც უბრალოდ ის მომიზიება არ შედგება. ანუ როგორ არის, იცით, ანუ ეს ბავშვი, ხა, ვერ ხედავენ, ამ ბავშვი ხედავენ, რომ ის არის ახც განსხვავებული სხვა საწინაობის წარმომადგენელი, ხო? და ის რომელ თემშიც ეს ბავშვი ცხოვრობს, მას აქვს თავისი ტრადიციები, აქვს თავისი, ასე ვთქვათ, ღირებულებები, მეგივრები, ჯუნგლები.
და შეიძლება ამ თავისი შესახებ ოჯახის შესახებ ტრაიცებში პრეზენტაცია გააკეთოს ამ ბავშვმა და დაინახოს ხოლმეც რომ ამას ძალიან მრავალფეროვანი ცხოვრება აქვს მრავალფეროვანი კულტურის ნაწილია და ამით ესე იგი შეიცვლება დამოკიდებულება მოკლედ ძალიან და ასევე ვთქვით რომ რაიმე სკოლო ღონისძიება და გვეგმა სადაც ამ ბავშვის რაღაცა ის უნარი რომელიც ყველს ნაკლებად აქვს აი ის უნარი ყოფილიყო წამყვანი და უბრალოდ მის გარეშე რომ ის შემოვის არ შედგებოდა ის ღონისძიება და დამოკიდებული იქნებოდა თქვი აი ამ ბავშვის ამ უნარზე ერთა რომ იმიტომ ინფორმაცია რომ იქნება პარტაცოდა ეკცება და მეორე რა შეიძლება ხართ თარგმანი ეჩვის თვალით უყუროს ამ ყველაფერს და იმისთვის რომ მასშტაბების ნათქვამს ხონდეს უფრო არგუმენტირებული და ფუნდამენტური იყოს ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ჯერ მშობლებმა თავიანთი თვალით ნახო თავიანთი შვილის ქცევას კლას გარეშე აქტიობის დროს ანუ როგორ ჩაგრავენ და ბრჭყალებში ამბავში და მე მოხდეს დალაპარაკება მშობლებთან ანუ თქვენ ჩვენ სიტყვას ანუ ამ შემთხვევაში პედაგოგურ გულისხმობ უფრო იქნება უქნება არგუმენტირებული და ხო ფუნდამენტური მაგრამ როგორ თქვენ დაინახეთ ასეთ რა ხდება მე რა თქმა უნდა ამაზე შეება კანონის შესაბამისადაც ვილაპარაკოთ რომ ეს არ შეიძლება და ამას შეება ამას ის მოყვეს და ზოგადად ერთობლივად როგორ მოვაგვაროთ ეს პრობლემა არა ეს რომ მტრული დამოკიდებულა არამედ რომ შეება თანამშრომლობითი კულტურის ჩამოყალიბება სკოლაში მშობელი დირექცია პედაგოგი და ასე შემდეგ და პრობლემის მოგვარება ამიტომ ეს აქტივობა დავდგმებ და შემდეგ დალაპარაკება მადლობა დიდი. ეგროშ ხანფი ხანტირა დაეშ. ბულინგი ეიგენ თარგელ ან ერეხაი, ორი თარგერვում էր კრონოვ. Իհարկե այդ երեխան կոմունիկացիա հաստատել չէր կարողացել դասարանի հետ, բայց միևնույն առաջադիմություն ուներ, լավ էր սովորում եւ ինքը իր մեջ զարգացման ուրիշ ճանապարհներ էր գտել։ Եվ առաջարկում են այդ տարբեր մեթոդներ, այսինքն նախ կազմակերպել արդա դասարանային որևէ տեղ մի գնա, բայց անպայման ծնողների մասնակցությամբ, որպեսզի ծնողը կողքից տեսնի իր երեխայի վարքը եւ տարբերե թե ինչպես է վարվում երեխան։ Հետո նշեցին, որ նույնպես լավ կլիներ ֆիլմի դիտումները այդտեղ մցնել ռոլուրի թամաշին դերային խաղերը կազմակերպել եւ անպայման հետո ինդիվիդուալ մի ծնողների հետ անցկացնել աշխատանք։ Նայեմ այնպես ակտիվություն, որտեղ այս երեխայի հաջողությունից կախված կլինի դասարանի մյուս երեխաների հաջողությունը, որպեսզի այս երեխայի հաջողությունը այնպես մի բան, որը միացի այս բոլոր երեխաների կլինի։ Կտավյալ հակի, օքեյսի դեպքում է առաջնա հերթություն կդառնա նրա դերը։ Մադլովա դիդի, ძალიან საინტერესო იდეები იყო ორივე ჯგუფიდან. Շատ հետաքրքիր մտքեր էին երկու խմբիցები. Մադլովա ყველას კიდევ ერთხელ აქ მოგზანებისთვის շնորհակալություն այստեղ գալու համար ժամանակ հատկացնելու համար გამონახეთ დრო და ამ უამინდობის და მიუხედავად მაინც გამოცხადდით այս եվանական պայմանների քանի որ եկել եստեղ եք հասել ძალიან დიდი ძალისხმევა არის ეს თქვენი მხრიდან დასაც ჩვენ ვაფასებთ ძერ მენს ცანკვიცუნნე Yerevan დიდი მადლობა